საქართველოს პენსიონერთა და ხანდაზმულთა ასოციაცია ბერმუხასთან დილიდან მოქალაქეთა ნაკადი არ წყდება. Ადგილზე მისულ სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს აღრიცხავენ და ასევე ინიშნავენ უმუშევართა რაოდენობას. Მოქალაქეები მინიმალური საწევრო შეტანის შემდეგ უკვე ასოციაციის წევრები ხდებიან. Კავშირის თავმჯდომარე ელენე კახნიაშვილი ამბობს, რომ მას დონორ ორგანიზაციებთან მოლაპარაკება აქვს. Მარტის ბოლოსთვის კი დონორი ორგანიზაციისგან უმუშევრები 120 ლარის ოდენობის ანაზღაურებას მიიღებენ, პენსიონერები კი 30 დოლარის ექვივალენტს ლარებში. Მოქალაქეთა ნაწილი თვლის, რომ აღნიშნული ქმედება ეს გაჭირვებულების ერთჯერადი დახმარებებია, რაღაც ათასნაირი დახმარებები, როგორც ზღვარსქვევით ყოფი ადამიანების რაღაცა კაპიკებია და ბოლოს რა იქნება ჩვენ ეგეც არ ვიცი. ეჭვებშიც ვართ. Trăcem masimatele rugit. Dacă sam lars actele de unde, unde bianro, april, mai, martie ai gând, asoț lars, un mușe vrebi, o tensiune vrebi, o zdat dolar. Gonia, ce unde are baru, e simatele ihos. Dacă ți-a fior am gonia. Minimalul iodino bari, trei și lari, rat, pela, sat armos, pela, are sam tauro organizația sa, e ceadebuli. 100 euro șenat, ani tu șen 100 euro arșeit, ani șenam organizații, zevrat, aritule, pe rogor picroct, am hnis cali. Რომელსაც მე რაღაცა დარწმუნებული არ ვიყო, რომ ეს ასე მოხდება, რომელსაც 10 წლის განმავლობაში ერთი ლარი ჩემი თანამშრომი, ჩემი წევრებიდან არ ამიღია, ასეთ იმას გავაკეთებდი. მაშინ გვაჩვენეთ ხელშეკრულება, რომელიც გაქვთ დონორ ორგანიზაციასთან. ხელშეკრულება მე დონორ ორგანიზაციასთან არ მაქვს. Მე სიტყვიერი შეთანხმებით ვარ, ვენდობი იმ პროექტის ავტორს, თუ ეს ის ორგანიზაცია მე რაღაცაში მიმტყუნებს, ეს არ იქნება. Რაშიდაც მე არავარ დარწმუნებული და მე მჯერა რომ ეს ნამდვილად ამოქმედდება, მე ამ თანხას გიბრუნებ ყველას. 3 ლარიდან დაწყებული იქნება, თუ რა ვინ რამდენ შემოიტან.